საღამო მშვიდობისა, ეთერშია სოლიდარობის დრო TV4-ზე და გადაცემას გაუძღვები მე დავით ახვლედიანი. ჩვენი სტუმარი გახლავთ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის გენერალური მდივანი თემურ ფიფია. საღამო მშვიდობისა თემურ. მადლობა რომ გვეწვიეთ სტუდიაში. ვიწყებთ როგორც ყოველთვის ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენით რაც ჩვენს ქვეყანასაც ეხება, რა თქმა უნდა, დონალდ ტრამპის გაპრეზიდენტება და ის დღის წესრიგი, რომელიც შესაძლოა მას კონდეს კავკასიაში, თუმცა სანამ კავკასიამდე ჩამოვალთ, ასე ვთქვათ, ის გზავნილები, რაც უკვე გაჟღერდა უკრაინის მიმართულებით და ასევე რუსეთთან დაკავშირებით, ორაზროვანი იყო მისი განცხადება იმ გაგებით, რომ თუ დაიყოლია გარიგებაზე რუსეთი, მაშინ მასაც სურს, რომ რაც შეიძლება მალე დასრულდეს ომი უკრაინაში. თუმცა თუ რუსეთი ამაზე არ წამოვა, მაშინ ის მზად არის გამოიყენოს სანქციები გააძლიეროს და გამოხმაურება იყო უკვე კრემლიდან პესკოვი, რუსეთის პრეზიდენტის პრესმდივანი ამბობს, რომ მიანიშნა იმაზე, რომ ეს სანქციები რუსეთის წინააღმდეგ სწორედ ტრამპის დროს იყო პირველად განხორციელებული. ტრამპს უყვარს ეს სანქციებიო. ასევე იყო იქ მთელი რიგი გამოხმაურებები, განცხადებები სახელმწიფო სათათბიროში. ტრამპს ისიც შეახსენეს, რომ როდესაც ის გაიწია გრენლანდიაზე, კანადაზე, პანამის არხზე, არ დაგავიწყდეთ, რომ არის კიდევ ტერიტორიები, რომლებიც ჩვენ კუთვნილებაში იყო, იქ ალიასკაზე იყო მინიშნება და ყოველ შემთხვევაში ასეთი განცხადებები კეთდება. თემურ, როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ ვადები და ის მექანიზმები, ის გადაწყვეტილებები და ნაბიჯები, რამაც შესაძლოა გააჩეროს უკრაინაში ომი? მოგესალმებით, მესალმე მაყურებელს. ძალიან ძნელია ამის პროგნოზირება, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვახსოვს ტრამპი 24 საათში აპირებდა ომის გაჩერებას. როგორც კი შევიდოდა თეთრ სახში, ოვალურ კაბინეტში, ჩვენ ვხედავთ, რომ ტრამპის მხრიდან ჩვენ ვერ მოვისმინეთ ვადებზე საუბარ საერთოდ. სურვილი რომ ომი გაჩერდეს, მაგრამ იმ პირობებით, რა პირობებითაც შეერთებული შტატები სუნდა ომის გაჩერება, ეს რუსეთს არ აწყობს, ეთყობა, მაგრამ საერთოდ ტრამპი არ სწავიდა ჯერ მოლაპარაკებაზე, პირველი ვიზიტი მან დაანონსა ესე იგი ჩინეთში, სიძინპინთან სატელეფონო საუბარი ჰქონდა, თუმცა მანამდე ამბობდა, რომ პირველ რიგში მე ესე იგი უნდა შევხვდე ვლადიმერ პუტინს, რაც შეიძლება ჩქარა, რომ ომი დავასრულო უკრაინაში. რუსეთის და შეერთებული შტატების შორის წინააღმდეგობა, რომელიც არსებობს და რომელიც ჩვენ შევნიშნეთ, ყველამ შენიშნა უბრალოდ 2007 წლიდან აშკარად დასავლეთსა და რუსეთს შორის და რუსეთსა და ამერიკას შორის ეს იმდენად ღრმა წინააღმდეგობაა, რომ ერთი ხელის მოსმით ასეთი კრიზისის დაძლევა, როგორც რუსეთ-უკრაინის კრიზისი, შეერთებულ შტატებს რა თქმა უნდა არ შეუძლია. იმიტომ რომ ამ რუსეთ-უკრაინის კრიზისის უკან დგას ძალიან სერიოზული მიზეზები. ეს არის მსოფლიოს ხელახალი გადანაწილება, ეს პროცესებია. მსოფლიოს ხელახალი გადანაწილება სანამ არ მიაღწევს იმ დონეს, რა დონესაც, რა სტადიასაც შეიძლება უწოდეთ ახალი მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ძალიან ძნელი იქნება პროგნოზირება იმისა, თუ როგორ მოხდება ომის შეჩერება უკრაინაში. ზელენსკის განცხადებას აქვეყნებს ბლუმბერგი. უბრალოდ გამონარიდი არის, რომ ზელენსკის სურს უბრალოდ შეუძლია ლაპარაკი პუტინთან. ანუ ის მზად არის ესაუბროს პუტინს. აი ასეთი ამონარიდი იყო, ეს დავოსში შეხვედრები იყო. იქ არაერთი შეხვედრა ჩვენთვისაც საინტერესო გაიმართა, ახლა უყურებთან მარკ რუტე, ნატოს გენერალური მდივანი შეხვედრილა მეზობელი ქვეყნის სომხეთის პრემიერ-მინისტრ ფაშინიანს, უთქვამს, რომ ჩრდილოატლანტიკური ალიანსისთვის ძალიან მნიშვნელოვანია კავკასია. და ზელენსკის რომ მიუბრუნდეთ ისევ, თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა ზელენსკი კაცი, რომელმაც თავად მოაწერა ხელი განკარგულებას, ბრძანებას, რომ არავის აღარ აქვს უფლება რუსეთთან დაიწყოს რაიმე სახის მოლაპარაკებები მშვიდობაზე, სანამ არ გადაწყდება ამ ომის დასრულების თემა.
ახლა როგორ აპირებს საუბარს თქო პუტინთან, ამით ტრამპის გულის მოგებას ცდილობს, აი თქვენ როგორ ფიქრობთ? დიახ, სწორად ასე არის. ზელენსკის განცხადებები მთლიანად არის დამოკიდებული აი ესეთ მნიშვნელოვანი განცხადებები. როგორც პუტინთან შეხვედრასთან დაკავშირებით, თუმცა ეს ბლუმბერგის ინფორმაციაა რა. რომ მზად არის. ეს დამოკიდებულია, რა თქმა უნდა, იმ პოლიტიკურ ძალებზე, რომელიც მის უკანაა. პირველ რიგში შეერთებულ შტატებზე და რა თქმა უნდა, საფრანგეთზე და გერმანიაზე. გერმანიის პოზიცია, ჩვენ ვიცით, შოლცის პოზიცია იქ წინასაარჩევნო მდგომარეობა, შოლცი შეარბილა რუსეთის მიმართ რიტორიკა და აგრეთვე კატეგორიულად უარყოფს, რომ უკრაინას გერმანია მიაწოდებს შორი მოქმედების შეიარაღებას. მეორე მხრივ ჩვენ ვხედავთ, რომ ტრამპის განცხადებების მიხედვით მას უნდა ომის შეჩერება, რაც უფრო ადრე შეჩერდება ომი, გაჩერდება, დამთავრდება მით უკეთესია. ეს არის ტრამპის განცხადება. და რა თქმა უნდა, ზელენსკი მიყვება აი ამ დინებას. მას სხვა გზა არ აქვს. მაშინ როცა ეს თავის თავს აუგზალა რუსეთთან ურთიერთობა, მაშინ სხვა ვითარება იყო. ახლა ვითარება იცვლება, მაგრამ იცვლება როგორ? იცვლება, ჩვენ ვხედავთ, რომ წინამდებობა არ ჩერდება, ეს წინამდებობა გაგრძელდება დასავლეთსა და აღმოსავლეთს შორის. ახლა ჩვენ უნდა დაველოდოთ შეერთებული შტატებსა და ჩინეთს შორის როგორ განვითარდება ურთიერთობები. ამაზე არის დამოკიდებული ახლო რამოდენიმე თვეში როგორ განვითარდება მსოფლიოში პროცესები. ანალიტიკოსების მიერ გამოითქვა მოსაზრება, რომ ტრამპი ახლა მაქსიმალურად შეეცდება და მისი მიზანიც არის, რომ დააპირისპიროს რუსეთი და ჩინეთი, რომლებიც აი მისი ინაუგურაციის შემდეგ შედგა ეს ონლაინ დიალოგი პუტინსა და სი ძინპინს შორის, განიხილეს მთელი რიგი საკითხები, ბრიქსის თემაც იყო, რასაკვირველია უკრაინის საკითხიც, ასევე ორ ქვეყანას შორის ვაჭრობა და ერთი შეხედვით ამ დიალოგმა ონლაინ ჩართვამ დატოვა შთაბეჭდილება, რომ სწორედ ტრამპის ინაუგურაციიდან მალევე მოხდა ეს, რათა დემონსტრირება მომხდარიყო ურყევი კავშირის და კონტრიბუციის ჩინეთსა და რუსეთს შორის, მაგრამ რუსეთის რუსულმა მედია საშუალებებმა ახსნა განმარტება იყო მოკლედ გაკეთებული, რომ ეს ონლაინ ჩართვა დაგეგმილი იყო ჯერ კიდევ დეკემბერში. და ეს, პროცესი იყო ბუნებრივი და არანაირად არ უკავშირდებოდა ტრამპის ინაუგურაციას, რომ ამერიკელებს ეხილათ თუ როგორი პარტნიორობა რუსეთსა და ჩინეთს შორის. თქვენ როგორ ფიქრობთ, თემურ? ტრამპი ახლა გასაგებია, რომ იქ შიდა ელექტორალური საკითხი იყო წინასაარჩევნოდ, PR კამპანიას რა თქმა უნდა უძღვის ამას და ამ მრჩევლებისთვის კეთდება ბევრი ისეთი განცხადება, რაც შიდა აუდიტორიისთვისაა პრინციპში. და როდესაც უკვე ნებისმიერი სხვა ლიდერი მოდის ხელისუფლებაში, რიტორიკაც იცვლება. არა მარტო რიტორიკა, არამედ ის შესაძლებლობები, რაც იმ მომენტში აქვს, ანუ რამდენი ბერკეტიც აქვს, იმას იყენებს მერე ხელისუფალი. ტრამპისთვის ახლა ფიანდაზეთ არ იყო დაგებული ამ ოვალურ კაბინეტში დაბრუნება, დღემდე ტრამპი აკეთებს განცხადებებს, თუ რამდენი ისეთი გადაწყვეტილება იქნა ბაიდენის მიერ მიღებული, რაც მას მერე შემდგომში ხელს შეუშლიდა. ხო და აი თქვენ როგორ მიგაჩნიათ, რა ბერკეტები ექნება აწი დონალდ ტრამპს, რომ თუნდაც ეს განხეთქილების მარცვალი დათესოს რუსეთსა და ჩინეთს შორის. ძალიან ძნელი ამოცანის წინაშე დგას ტრამპი. რა უნდა შესთავაზოს ერთი მხრივ რუსეთს ისეთი, რომ რუსეთსა და ჩინეთს შორის აი ეს ალიანსი დაირღვეს და რუსეთი გახდეს ამის მიზეზი. მეორე მხრივ რა უნდა შესთავაზოს ჩინეთს ისეთი, რომ ჩინეთმა დაარღვიოს ეს ალიანსი რუსეთსა და ჩინეთს შორის. ძალიან ძნელია. რუსეთის ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, უსაფრთხოების გარანტიები და ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რაზე წავა ტრამპი შეერთებული შტატები და საერთოდ დასავლეთი უკრაინასთან მიმართებაში. წავა კი იმ დათმობებზე, რომელიც
იმ მან უკან უნდა დაიხიოს იმ მდგომარეობიდან, რა მდგომარეობას შექმნა საერთოდ დასავლეთმა და ნატომ რუსეთთან 2022 წლისთვის. უკრაინის სამხედრო ათვისება დაიწყეს ფაქტიურად. და სრულად მოსალოდნელი იყო ამ გზით რომ განვითარებული იყო რომ ხარკოვში დამდგარი იყო ისეთი შეერაგების სისტემები რომელიც შექმნიდა ძალიან მძიმე ვითარებას რუსეთის უსაფრთხოებისთვის და ეს არ დაუშვა რუსეთმა. რუსეთისთვის საჭიროა უკრაინის დემილიტარიზაცია, დეფაშიზაცია და უკრაინაში გარანტირებულად რომ არ მოვიდეს ესეთ ხელისუფლება, რომელიც დაუბრუნდება აი ამ პოლიტიკას, რა პოლიტიკაც არის უკრაინის მილიტარიზაცია და მისი მისწრაფება ნატოსკენ ნატოში გაწევრიანებისა. ეს ძალიან ძნელია, რომ ამაზე წავიდეს დასავლეთი. ამას ალბათ ჭირდება უფრო დიდი წინამდებობები. წინამდებობები კიდევ უფრო გამწვავდება ალბათ. მეორე მხრივ ჩინეთს რა უნდა შესთავაზოს? ჩინეთთან შეერთებულ შტატებს აქვს ძალიან დიდი ეკონომიკური ხასიათის წინამდებობები, ეპოქალური წინამდებობები, როცა ჩინეთი გახდა ფაქტიურად ასრულებს დაახლოებით იმ როლს, რა როლსაც ასრულებდა საბჭოთა კავშირი თავის დროზე და მის გარშემო გაერთიანებული სოციალისტური ქვეყნები და ასევე განვითარებადი ქვეყნები, რომლებთა ორიენტაცია იყო მაინც აქეთ საბჭოთა კავშირის მიმართულებით, დაახლოებით იგივე როლს ასრულებს დღეს ჩინეთი შეერთებულ შტატებისთვის. ანუ შეერთებულ შტატების ექსპანსიას ის ზღუდავს ეკონომიკურს. თან ძალიან ისეთი განვითარებადი ეკონომიკაა. ეხლა პრინციპში მეორე ეკონომიკაა. ამერიკის შეერთებულ შტატებამდე ჯერ კიდე მართლა ბევრი უკლია, ანუ ამერიკელებსაც აქვს თავიანთი დაზვერვა ჩინეთის მიმართულებით. ეხლა ძალიან ბევრი შენდება ჩინეთში, თუმცა დაახლოებით ეს სწორედ ისე ჩაბეტონება რო ხდება, ანუ შენებლობა, ანუ აშენებული ეს корпуსები ბევრია, მაგრამ ცხოვრები მიუხედავად იმისა, რომ ჩინელები ძალიან ბევრი არიან, მაინც კი. კი, მაგრამ შეერთებული შტატების რაც უნდა ჩინეთის მიმართ, ეს არის ჩინეთის ეკონომიკური დაქვემდებარება. თანაც სამუდამო. რაზეც ჩინეთი არ წავა. თქვენ კარგად მოგეხსენებათ ჩინეთის ისტორია, ხო? მე-19 საუკუნის განსაკუთრებით და მე-20 საუკუნისაც მეორე მსოფლიო ომამდე ისტორია შემდგომ ეს და პრინციპული ნაცია, პრინციპული ერია. ჩინეთი იყო ძალიან, ასე ვთქვათ, დაჩაგრული შეერთებული შტატების მხრიდან, საფრანგეთის მხრიდან, ყველა იმპერიალისტური ქვეყნის მხრიდან, დასავლეთის მხრიდან საერთოდ, ინგლისის მხრიდან. და იმ მდგომარეობა ჩინეთი რა თქმა უნდა არ დაუბრუნდება. ეს ისტორიული გამოცდილება მას აქვს. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩინეთი გააგრძელებს ტექნოლოგიურ წინსვლას ისეთივე სწრაფად, სისწრაფეც მან ჩვენ ვამჩნევთ მის ეკონომიკურ განვითარებაში და ტექნოლოგიურ წინსვლაში. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩინეთი როგორც კონკურენტი შეერთებული შტატებისათვის კონკურენტად დარჩება. ასე რომ აქ ტრამპს დიდი ისეთი არჩევანი არ აქვს და შეერთებული შტატების საერთოდ. ერთადერთი არჩევანი მათი ეს არის ტექნოლოგიური წინსვლა, რაზეც ის რა თქმა უნდა აქცენტს აკეთებს, კერძოდ შეერთებული შტატების ბიუჯეტი ისე არის დაგეგმილი, რომ იქ მაღალტექნოლოგიური თანამედროვე წარმოება კიდევ უფრო უნდა განვითარდეს მაღალი სიჩქარით და ადგილობრივი წარმოება უნდა განვითარდეს აი ამ მაღალტექნოლოგიური წარმოების, მაღალი ტექნოლოგიების საფუძველზე. ეს ბევრად უფრო პერსპექტიულია შეერთებული შტატების თვის ვიდრე შეეცადოს რუსეთის დამორჩილებას ან ჩინეთის დამორჩილებას და მათ მოწყოტას ერთი მეორისგან ეს არ მოხდება. კი ბატონო. და მე გავამახვილე ყურადღება დავოსში შეხვედრისას მარკ რუტე შეხვდა პრემიერ-მინისტრ ფაშინიანს, სომხეთის პრემიერს და აღნიშნა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ნატოსთვის კავკასიის რეგიონი. თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ არ გვეშვებიან? ანუ კავკასიას რატო არ ეშვება რუტე და ასევე იყო განცხადება თქვენ აღნიშნეთ იმასთან დაკავშირებით, რომ ნატოს ქვეყნები
უპირველეს ყოვლისა საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი და გერმანია განიხილავენ საკითხს, რომ დაახლოებით 20,000-იანი კონტინგენტი გადასხან უკრაინაში, როგორც სამშვიდობო ეგიდით. ზახაროვა გამოეხმაურა ამ ფაქტს და ეს ჩათვალა ესკალაციად ნატოსთან, რაც გამოიწვევს ისეთ შედეგებს, რომელიც პრინციპში მესამე მსოფლიო ომის ტოლფასი იქნება. გააფრთხილა. მისი პირით გააფრთხილეს დასავლეთის ქვეყნები. თავად ნატოც დაშინებული ხომ არ არის. იყო განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ ტრამპი აკეთებს ასეთ ფინტს, ხერხს იყენებს, ითხოვს რა ნატოს ქვეყნების უფრო მეტ თანამონაწილეობას გადასახადების სახით, რომ 5%-მდე აუწიოს მათ ეს გადასახადი. ისინი ფიზიკურად წელში გაწყდებიან იმ რეცესიის ფონზე, რაც ახლა აქვთ მათ ეკონომიკის სფეროში. შესაბამისად, ასევე ითქვა ისიც, რომ შეიძლება ნატოს კარები საერთოდ მოიჯახუნოს ტრამპმა და შტატები გაიყვანოს ნატოდან. ეს ნაკლებად სავარაუდოა, ვინაიდან თავად ამერიკელებმა და იმ deep state-მა, რომელიც ახლა პირდაღებული თემაა, ხშირად ისმის ეს ტერმინი, მშვენივრად უწყით, რომ ნატო როგორც დასაყრდენი მათთვის მნიშვნელოვანია ევროპაში. ასე რომ ერთი ხელის მოსმით ეს ტრამპმა რაც არ უნდა ილაპარაკოს ახლა ისიც გავიხსენოთ აი გუშინ Fox News-ისთვის მიცემულ ინტერვიუში თქვა რომ მადლობა რუსებსო ისინი დაგვეხმარნენ ჩვენ მეორე მსოფლიო ომის მოგებაშიო. ანუ გამოვიდა ისე რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მოიგო ომი ფაშისტურ გერმანიასთან და საბჭოთა კავშირი რომელსაც ოფიციალური მონაცემებით აქვს ანუ გაიღო მსხვერპლი 27 მილიონი ადამიანი და ამერიკის შეერთებულ შტატებს სულ რაღაც 100,000 დაიღუპა თუ არ მეშლება ახლა ზუსტად არ მინდა რომ ციფრი შემეშალოს. თურმე ამ 27 მილიონი ადამიანის მსხვერპლი იყო რუსეთის დახმარება ამერიკელებისთვის რომ მათ მოეგოთ ფაშისტური გერმანიისთვის. აი თქვენ მე ამას იმიტომ ვამბობ რომ ტრამპის ყველა სიტყვაზე დაყრდნობა არ შეიძლება. რა თქმა უნდა. ამას ნეფსით აკეთებს თუ უნებლიეთ, ნუ ფაქტია რომ ასეთი განცხადებები კეთდება. კი, და ჩვენ ვატყობთ რომ განცხადებები ზოგჯერ უთილსაპირისპიროც კი არის. ეს იმას ნიშნავს, რომ კრიზისურ მდგომარეობა ეგრეთ წოდებულ დასავლურ სამყაროს. 30 წელი გავიდა საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ და შეიქმნა ახალი მდგომარეობა, როცა ის კაპიტალისტური სამყარო შევიდა ისევ კრიზისში და ამ კრიზისის დაძლევის გზებს ეძებს. გზა კაპიტალისტური სისტემის ფარგლებში ეს არის. ან უნდა დაიქვემდებაროს დანარჩენი მსოფლიო, რუსეთი, ჩინეთი არ ესე იგი მისცეს მათ განვითარების საშუალება, ახალი ალტერნატიული სივრცის შექმნის საშუალება, როგორიცაა ბრიქსი. შეერთებული შტატები ახლა ყველას წინააღმდეგ არის. თვითონ ევროპის წინააღმდეგ. დღეს არის ესეთი ეპოქა, როცა ყველა წინააღმდეგ მუშაობს და იბრძვის. შეერთებული შტატები არა მხოლოდ ჩინეთს და რუსეთის წინააღმდეგ, არამედ ყველა დანარჩენი ესე იგი სოფლიო პოლიტიკის ყველა სერიოზული სუბიექტი წინააღმდეგ მუშაობს. და მათ შორის ევროპის წინააღმდეგაც, გერმანიის როგორც კონკურენტის, იაპონიის როგორც კონკურენტის წინააღმდეგ ჩვენ ხედავთ ახლა ვახსენებ იმ ქვეყნებს, რომელთა მიმართ მან განახორციელა ძალიან ესეთი პოლიტიკა და მოახერხა ამ ორი ქვეყნის ეკონომიკური წინსვლის შეფერხება. და აი ეს წინააღმდეგობები, რაც არის კაპიტალისტურ სამყაროში, იძულებულს ხდის მის მესვეურებს განცხადებებში იყვნენ არათანმიმდევრული და მოქმედებებშიც იყვნენ არათანმიმდევრული. ამიტომ სრულად მოსალოდნელია ვითარების გამწვავება სოფლიოში და გამწვავება რუსეთ-ამერიკის ურთიერთობებისა, რუსეთსა და ევროპას შორის ურთიერთობებისა, მაგრამ მეორე მხრივ მოსალოდნელია რომ ინტეგრაციული პროცესები აქეთ მხარეს უფრო გაძლიერდეს, ჩვენ ვიხილოთ ჩინეთსა და რუსეთს შორის უფრო ძლიერი კავშირი და ჩვენ შეიძლება ვნახოთ რომ მობილიზაცია დანარჩენი მსოფლიოს უფრო გაძლიერდეს. აი ბრიქსის სახით
აი იმ ალტერნატივის სახით, რომელიც უკვე შექმნილია. ეს არის ეკონომიკური და მათ შორის სამხედრო პოლიტიკური ალტერნატივაც დასავლეთის წინააღმდეგ, იმ დასავლეთისა, სადაც ჩვენ ხედავთ, რომ წინააღმდეგობები აშკარაა. სხვა ვერაფერს ვერ დაარქვევ კანადის მიმართ, რომ ასეთ განცხადებებს აკეთებს შეერთებული შტატები, რომ გუბერნიას შემოგიერთება. გრენლანდიის გადაყლაპას ცდილობს, დანიას არაფერს არ ეკითხება. დანია არის ნატოს წევრი ქვეყანა და მისი პარტნიორი. პანამას თავი დავანებოდა და სხვა ქვეყნებს. პანამამ უკვე შეიტანა სარჩელი, ვინაიდან იქ ოფიციალურად გადაეცა, დაუბრუნდა პანამას ამ არხზე, ზედამხედველობა პანამის არხზე. თუმცა აი ამ ტრამპის ამ გამონათქვამის შემდეგ მიმართა საერთაშორისო სასამართლოს პანამამ ამ საკითხის შესწავლასთან დაკავშირებით. და გრენლანდიას რაც ეხება, ეხლა იქ სულ 22 ჯარისკაცია, თავიანთი არმია და გარდა ამისა, ჩრდილოეთ მხარეს გრენლანდიაში არის ერთი ბაზა კიდე ამერიკული. ანუ პრინციპში იქ დიდი ინტერვენციაც არ დაჭირდება, რომ ჭირდებოდეს ისედაც მოახდენს მის ოკუპირებას თუ რა ვიცი რაც გნებავთ ის დავარქოთ. თქვენ ახსენეთ ასევე კანადა, სანამ სტუდიაში შემოვიდოდი, ასევე ვეცნობოდი ერთ ანალიტიკურ მასალას, სადაც იყო საუბარი, რომ ახლა შეიძლება ესეთი ცხენიცვლა გააკეთოს ჭადრაკში, როგორც მიღებულია ტრამპმა და კვებეკის დამოუკიდებლობას მაქსიმალურად ხელი შეუწყოს. ახლა ვიცით, რომ კვებეკი იქ ფრანგულენოვანი რეგიონია, რომელიც დიდი ხანია, უკვე 30 წელზე მეტია იღწვიან და სურთ დამოუკიდებლობა. თუ კი ტრამპი ვთქვათ შეუწყობს ხელს, მერე უფრო მეტი ბერკეტი ექნება, რომ თავად დანარჩენი კანადა, როგორც ილონ მასკმა ჯასტინ ტრიუდოს უთხრა, რომ შენ გოგონა ეხლა გაჩერდიო, ან გოგონათ მოიხსენია. ხო, შესაძლოა გაეხსნას რაღაცა შესაძლებლობა მიეცეს ამ კანადასთან მიმართებით, რაც უკვე თქვა და გააჟღერა. ეს ერთი საკითხი. ეხლა ჩვენ რომ მიუბრუნდეთ საქართველოს. სალომე ზურაბიშვილმა ინტერვიუში თქვა ასეთი რამ ამერიკის შეერთებულ შტატებში ამერიკას არ შეუძლია კავკასიაში დამცირდეს 3,700,000 მოსახლეობის მქონე ქვეყნის მიერ. ასეთი ტიპის განცხადება ადრეც აქვს გაკეთებული მას ჯერ კიდე ბრიუსელში, ევროპარლამენტში და შეგახსენებთ მაშინ რა თქვა. თუ ევროპას არ შეუძლია გავლენა იქონიოს 3,700,000 მოსახლეობის მქონე ქვეყანაზე, როგორ აპირებს ის კონკურენციის გაწევას 21 საუკუნის გიგანტებთან? გულისხმობს თქვა ჩინეთს, ამერიკის შეერთებულ შტატებს და ასე შემდეგ. ბრიუსელში გაკეთებულ განცხადებაში ლოგიკა არის. ამით ხაზი გაუსვა, უბრალოდ გამოჩნდა, რომ ევროპა უსუსურია. უბრალოდ აქვს ოცნებები ან სურვილები, მაგრამ მთელი ის კასკადი, რაც ამ ბოლო პერიოდში საქართველოს მიმართ ან ხელისუფლების მიმართ მიმდინარეობს დასავლეთის ქვეყნების მიერ, ფაქტობრივ რაიმე განსაკუთრებულ შედეგს ვერ მიაღწიეს. და ეს ასევე საყურადღებოა ესტონეთის პარლამენტის მიერ გაკეთებული განცხადება, რომ არ ცნობენ საქართველოს ხელისუფლებას ლეგიტიმურად. თუ ლეგიტიმურად არ ცნობენ, ძალიან მაკვირვებს საქართველოს ხელისუფლების ამ ქართული ოცნების ლიდერშიპის გადაწყვეტილება, რომ შემოუშვან საერთოდ საქართველოში ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი. ანუ მათი ხელისუფლება ამათ ლეგიტიმურობას არ ცნობს და ესენი სტრაუსის პოზაში არიან, თუ აი ეს შეიძლება რიგითი ქართველისთვის ეს მისაღები იყოს ის განცხადებები, რასაც კობახიძე აკეთებს, რომ აი ჩვენ ვრჩებით ბალტიისპირელ ხალხთან ცალმხრივი მეგობრობის რეჟიმში. ანუ როგორ ახლა ცალმხრივი ტანგოს სჭირდება ორი ადამიანი. თუ ევროკავშირისკენ გეზი გაქვს, ეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა, კარგით deep state კარნახობს მათ ბოლო განცხადებაში იყო ასევე, რომ deep state-ია გააქტიურებული ბალტიის ქვეყნებში. რას ნიშნავს ის, რომ ეს ქვეყანა არ ცნობს ლეგიტიმურობას ამ ქვეყნისას და მეორე დღეს ხვალ შეიძლება აქ ჩამოვიდეს უპრობლემოდ ამ ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი. ლოგიკასთან ახლოს არის ეს? ერთადერთი ახსნა ჩვენ შეგვიძლია ამას მოუძებნეთ, რომ ქართული ოცნება ფრთხილობს
მას აქვს ძალიან ძლიერ მოწინააღმდეგესთან საქმე, აქედან გამომდინარე ცდილობს, რომ არ გადაატრიალო და არ ჩამოაგდონ ხელისუფლებიდან. ერთადერთი ხასნა ეს არის, მაგრამ მეორე მხრივ თქვენთვის არ იყოს ყველაფერი კი არ უნდა დათმო. და როცა შენ ფაქტიურად დაშორდი ევროპას, შეერთებულ შტატებს და მათ ინიციატივით და შენ პასუხობ მას ინფორმაციული ომი გაქვს მათთან და ისევ შენი მთავარი სლოგანი, მთავარი ლოზუნგი არის ღირსებით ევროპისკენ, რომელსაც არც გარეთ გიჯერებენ და არ შიგნით გიჯერებენ, რა თქმა უნდა ეს უნდა შეიცვალოს. და თქვენ მართალი ხართ, აუცილებელია დემარში, შესაბამისი დემარში ისეთი ქვეყნების წარმოადგენლების მიმართ შესაბამისი და ადეკვატური, როგორიცაა ესტონეთი, უკრაინა, პოლონეთი და სხვა. მეორე მხრივ სალიმ ზურაბიშვილის განცხადება, რომ შეერთებული შტატები და ევროკავშირი, ესე იგი თურმე არ შეირჩევს თავს და ასე თუ ისე გავლენას მოახდენს აი ამ ესეთ პატარა ქვეყანაზე, როგორც საქართველო. ეს არის საქართველოს მოყვარული ადამიანი, საქართველოს პატრიოტის განცხადება. არა, რა თქმა უნდა. ეს არის განცხადება ევროკავშირის მაღალჩინოსნის წარმოადგენლისა, რომელიც უკმაყოფილოა ევროკავშირისვე მთავრობის ესე იგი სუსტი პოზიციით, რომ მათ ესე იგი ვერ მოახდინეს. მაგრამ ამ გადატრიალებას ვერ ახორციელებენ საქართველოში. ხო, მაგაზია საქმე. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა როგორც მამა ბუშის მმართველობის დროს რუსეთში პირდაპირი ასეთი რენეგატი ყავდათ ელცინის სახით. იმ სამხედრო შესაძლებლობებით, რაც მაშინ ამერიკელებს ჰქონდათ რუსეთში. ანუ ფაქტობრივად შემსრულებელი იყო რუსეთი ამერიკის ინსტრუქციების და დირექტივების. ასეთი კაცი რუსეთში აღარ ყავთ. პუტინი სუვერენია. და რომ იყოს რუსეთში ახლა ელცინის მაგვარი კაცი. ხომ ძალიან მალე და მოახერხებდნენ ქართული ოცნების ქართული ოცნება ვერ იქნებოდა გადატრიალების მოხდენა საქართველოში. რომ არა რუსეთის ფაქტორი, ქართული ოცნება ხელისუფლებაში ვერ იქნებოდა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ რუსეთის ხელისუფლება ეხმარებოდა მას. დაუშვათ რაიმეთი პირდაპირ ჩარევით, არაპირდაპირ ჩარევით, ფულით და შემდეგ არა, ამაზე არა საუბარი. საუბარია რუსეთის ფაქტორზე, როგორც ასეთზე. იმიტომ რომ რუსეთის ფაქტორი რომ არ იყოს, მაშინ რა თქმა უნდა ძალისმიერი მეთოდით მოხდებოდა ქართული ოცნების ჩამოგდება და განახორციელებდნენ იმ სისხლიან სცენარს, რაც განახორციელეს თავის დროზე კიევში 2014 წელს. ამ თვალსაზრისით რა თქმა უნდა თქვენ სწორი ხართ, რომ რუსეთის ფაქტორი ქართული ოცნებას ძალიან ეხმარება. მეორე მხრივ დადგა დრო ალბათ კი არა დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ქართული მოცნებამ მხა გამოიჩინოს და ახალმა მთავრობამ მხა გამოიჩინოს. მეორე მხრივ ეს პროცესები კარგი ახლა რომ წავიდა, ესე იგი საჭიროა და დაიწყო გამოკვლევა ასეთვის ადგილიდან დაიძრა 2008 წლის ავანტიურისა და მოღალატებრივი საქმიანობისა მთელი ამ ნაცბანდის ეს დაიწყო. მაგრამ ეს უნდა ასეთი მოქმედებები გავრცელდეს სხვა მიმართულებითაც. ეს არის საგარეო პოლიტიკა პირველ რიგში და ეს არის კონკრეტული ნაბიჯები საქართველოს საგარეო მდგომარეობის, მისი რეგიონალური მდგომარეობის გამტკიცებისაგან. საქართველოს უნდა გადადგას ნაბიჯი. უკვე მოვიდა დრო უფრო აქტიურად იმუშაოს რეგიონალურ დონეზე და აღადგინოს ნორმალური ურთიერთობები რუსეთთან. გასაგებია. და კობახიძე ასევე ამბობს, დღეს გავრცელდა ინფორმაცია, იყო და ბოდიში დათო აი ეს თქვენსაც გავაძრებ, ამ შემთხვევაში ის ხალხი, რომელიც ხარს უჭერს ქართულ ოცნებას და მხარდაჭერა ქართული ოცნებისა, გაიზრდება. თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ვერ ახერხებენ მის გადმოგდებას, ჩამოგდებას და არეულობას ქვეყანაში. ნუ განცხადებების დონეზე ახერხებენ არეულობის მოწყობას. გაუგებარია რა სუსტის ქართული ოცნება. რატო არ დგამს ეს ნაბიჯებს, რომელიც განამტკიცებს
მის მდგომარეობას და სწორედ საქართველოს შიგნით. ამას ეხებოდა ჩემი მომდევნო შეკითხვა კობახიძე ამბობს რომ ჩვენ ველით ამერიკის შეერთებულ შტატებთან სუფთა ფურცლიდან ურთიერთობის დაწყებას. და აქვე გეტყვით რომ გავრცელდა კათოლიკოს პატრიარქის ხელმოწერით განცხადება, სადაც დონალდ ტრამპს ულოცავენ 47 პრეზიდენტობას. იქ ასევე მნიშვნელოვანი სახარებიდან არის პატარა მონაკვეთი, სადაც ადამიანი, რომელიც ღმერთს უხდის მადლობას იმ შესაძლებლობისთვის, ანუ ტრამპმა ფიცი რო დადო, ღმერთი ახსენა და შესაბამისად ეს მომენტიც არის გამოყენებული, რაც თქვათ იმედს ტოვებს, რომ დაალაგდება ურთიერთობა, გნებავთ ისევ ამერიკის შეერთებულ შტატებთან. მაგრამ აქ სხვა საკითხია, რას ურჩევენ ტრამპს მრჩევლები, რომლებიც მას საკმაოდ ყავს ისეთი ადამიანებისგანაც კი, რომლებიც დღემდე მიიჩნევიან რუსოფობებად. აი მარკ რუბიო, რომელიც სახელმწიფო მდივანია, რუსეთისადმი ძალიან მტრულად განწყობილია. ნუ ყოველ შემთხვევაში იგრძნობა ადრინდელ განცხადებებში. ხო, საერთოა რომ ჩვენ მივიღოთ ესე მდგომარეობა, რომ შეერთებული შტატების ზეწოლას შეამცირებს საქართველოს მთავრობისადმი, იმიტომ რომ როგორც აღნიშნეთ, ეს ადმინისტრაცია ახალი ბევრად უფრო აგრესიულია. ვიდრე წინა ადმინისტრაცია, რა თქმა უნდა, უპირობოდ ხარს უჭერდა ეგრეთ წოდებულ პროდასავლურ ოპოზიციას, შიგნით თავის აგენტურას, მაგრამ სრულიად შესაძლებელია, ალბათ ასე მოხდება, რომ ეს მხარდაჭერა საერთო ჯამში არ შესუსტდება შეერთებული შტატების მხრიდან. მოდით ასეთი მოდელირება გავაკეთოთ, უბრალოდ დაუშვათ და განვიხილოთ, თუ არის ასეთი შესაძლებლობა. ნუ ნებისმიერ ხელისუფალს, რა თქმა უნდა, სურს ხელისუფლებაში იყოს, დარჩეს, გამოიყენოს ყველა ბერკეტი. ვის უხარია, ვთქვათ, ხელისუფლებიდან წასვლა, ხო? ნებისმიერი დემოკრატიული პროცესის ნაწილია, მაგრამ რაც არ უნდა იყოს, არავის არ გაუხარდება ძალაუფლების დაკარგვა. ეს ერთი. მაგრამ თუ ამერიკული ახალი ეს ადმინისტრაცია ქართულ ოცნებას და ტრამპს ეს ჩვევია, როგორც ახლა რუსეთთან მიმართებით იყენებს აი ამ რიტორიკას, ანუ ვაჭრობის, პოლიტიკური ვაჭრობის, რუსეთს ეუბნება, რომ თქვენ ორი მხარე ხართ, უკრაინა და რუსეთი, დათმობებზე, ანუ გარიგება უნდა მოხდეს, გარიგებას თავაზობს. შესაძლებელია, რომ ქართულ ოცნებასაც ასეთი გარიგება შესთავაზოს. კი ბატონო, დარჩით ხელისუფლებაში, უпростоროდ მე ვცნობ თქვენ ლეგიტიმურობას ამ ევროპელებისგან განსხვავებით. ხვალვე დელეგაცია შეკრიბეთ, ველოდებით თქვენგან 20 კაცს, თქვა დეპუტატებს, ან ხელისუფლების წარმომადგენლებს, მინისტრებს, ასე შემდეგ რა მნიშვნელობა აქვს და განვიხილოთ მთელი საკითხები გელით ვაშინგტონში. დიდი სიამოვნებით, ფიანდაზით გვხდებით. ერთი. ოღონდ ჩემი პირობით. რუსეთი არ მოდის ჩემთან მოლაპარაკებებზე. ჩინეთი არის ჩემი ინტერესი, რუსეთი არის ჩემი ინტერესი. თქვენ უნდა იყოთ ჩემი პარტნიორები რუსეთის წინააღმდეგ. დაუშვებთ ასეთ შესაძლებლობას? რა თქმა უნდა, ასეთ შესაძლებლობა არათუ არ არსებობს, არამედ ეს არის მოსალოდნელი. ახალი ადმინისტრაციის მხრიდან შეიძლება მათ ის მოთხოვნები, რაც ჰქონდა წინა ადმინისტრაციაზე ევროპასთან ერთად, რომ საქართველოს ჩართულიყო ომში რუსეთის წინააღმდეგ და განახორციელება ბინა სამხედრო ავანტიურა აფხაზეთისა და ცხინვალის წინააღმდეგ, ეს შეიძლება მოიხსნას თავში. ნუ თუ საუბარია ვარიანტებზე ვისაუბროთ, მაგრამ საერთო ჯამში რა თქმა უნდა საქართველოს უნდა იყოს დასავლურ კოალიციასთან რუსეთის წინააღმდეგ. სხვანაირად საქართველოს თავს არ დაანებებენ და ქართულ ოცნებას თავს არ დაანებებენ. იმ შემთხვევაში დაანებებენ მხოლოდ თუ საქართველოს გადავა საერთო ჯამში მაინც დასავლეთის მხარეს და იმ პოლიტიკის ნაწილი გახდება, გამტარებელი გახდება რუსეთის წინააღმდეგ, მათ შორის ეკონომიკურისა, რასაც ატარებს დასავლეთი რუსეთის წინააღმდეგ. ამ შემთხვევაში ჩვენ რა საფრთხები არ გვაქვს? ქართულ ოცნებას მე დარწმუნებული ვარ, ამ საფრთხებზეც უფიქრია. ეს არის ეკონომიკური ხასიათის საფრთხები, რომელიც მომდინარეობს იმ მდგომარეობიდან, რა მდგომარეობა შეიძლება შექმნას ამ შემთხვევაში. ჩვენ ვღებულობთ ძალიან ბევრ ისეთ პროდუქციას რუსეთიდან,
რომელზეც არის დამოკიდებული საქართველოს ეკონომიკა მთლიანად. ენერგომატარებლებიდან დაწყებული, კვების პროდუქტები დამთავრებული. კი. და ჩვენ გაგვაქვს პროდუქცია, ექსპორტის საკმაოდ დიდი ნაწილი რუსეთში გვაქვს. რეექსპორტს თავი დავანებოთ. ეს ძალკე საკითხია. ესე იგი ჩვენი ექსპორტი არის 5 მილიარდი და აქედან 2.5 მილიარდი არის ავტომაგარების რეექსპორტი. ხო, ამერიკული მანქანების. ხო, ამერიკულის. ერთ სიტყვით ქართულ ოცნებას კარგად მოეხსენება ეს საფრთხეები და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მე მესმის ახლა ქართული ოცნების ასეთი სიფრთხილე და კობახიძის განცხადებაც და მთავრობა რო უცდის ტრამპის ადმინისტრაციის ნაბიჯებს და ეკლესიის განცხადებაც ამაში ჯდება. ეს პოლიტიკური განცხადებაა, ეკლესია პოლიტიკაში ძალიან აქტიურად მოქმედებს. შეიძლება პირდაპირ არა, მაგრამ მისი საქმიანობიდან გამომდინარე, განცხადებებიდან გამომდინარე, ის არის ასე ვთქვათ ჩაბმული იმ პოლიტიკურ უმძიმეს ვითარებაში, რომელიც შეიქმნა საქართველოს გარშემო. ეს სიფრთხილე მესმის, რა თქმა უნდა, ტრამპის მხრიდან ელოდებიან პირველ ნაბიჯებს. 1-2 თვეში, 3 თვეში ეს გამოჩნდება მაქსიმუმ. ადგილობრივი არჩევნები მოდის. 4 ოქტომბერს ადგილობრივი არჩევნებია დაგეგმილი და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება ქართულმა ოცნებამ დაიწყოს მოქმედება, ის მოქმედება, რომელზეც ჩვენ ახლა ვისაუბრეთ, მაგრამ 2-3 თვის შემდეგ შეიძლება ეს გვიან იყოს. მოსამზადებელი სამუშაო უკვე უნდა დაიწყოთ, საქართველოს უნდა დაიწყოს მუშაობა, რომ საქართველოს ასე თუ ისე თავისი სტაბილური მდგომარეობა შეიქმნას თავისივე რეგიონში და ეს პირველ რიგში რა თქმა უნდა ეს არის ნორმალური ურთიერთობების აღდგენა ისეთ დიდ მეზობელთან როგორიცაა რუსეთის ფედერაცია. კი ბატონო, მაგრამ აქ კიდევ ერთი ესეთი მომენტია საგულისხმო. არაერთგვაროვანია ევროპის და ამერიკის შეერთებული შტატების აი ამ ახალი ადმინისტრაციის ურთიერთობა. ანუ უფრო მეტი ეჭვი და საფრთხეს გრძნობენ ევროპული ქვეყნები გუშინ ევრონიუსზე, ასევე Deutsche Welle-საც შევავლე თვალი. გამოკიდეს კიდეც ერთ-ერთ კონცერნზე, ეს ლაზერით დახატეს მასკი, ილონ მასკი, გერმანიაზეა საუბარი. ეს თავისი გაშვერილი ხელით და პირდაპირ მიწერილია ზიქაილო. ანუ ხვდებით და გერმანიაში ძალიან მწვავედ არის ეს, ანუ ძალიან ცუდ ტონად ითვლება ყოველგვარი ეს ფაშისტური ძველი რაც ეს გადაიტანეს გასული საუკუნის 40-იან წლებზე არის საუბარი. უფრო ადრე 30-იან წლებში მოვიდა ჰიტლერი ხელისუფლებაში. და ამით პრინციპში ეს მასალა მინიშნებული იყო, რომ ვერ უგებენ ტრამპის დღის წესრიგს და ძალიან ფრთხილობენ. არ მოწონთ ერთი სიტყვით. ვერ ბედავდნენ რაღაც პერიოდი ამის თქმას, თუმცა აშკარა იყო დასავლურ მედიაში, ევროპულ მედიაში ტრამპს ძალიან უყურებდნენ ეჭვის თვალით, არ მოწონთ ბევრი რამ, რასაც ის აპირებს. ერთ-ერთი ამის შემადგენელი ნაწილია ასევე ეკონომიკა. მათ გააქვთ ეს გამოცდილება, მაშინ საავიაციო ბაზარზე იყო, აი წარმოიდგინეთ რომ ბოინგი რომ ჩამდგარიყო უკეთეს ვითარებაში, Airbus-ებზე პროდუქტის შეტანაც კი ტრამპმა რაღაც საბაჟო გადასახადები დააწესა და იქ იყო დიურალის შესყიდვაზე, აი ბევრი ასეთი მომენტი. ტრამპი მხოლოდ ბრიქსის ქვეყნებს კი არ ემუქრება ამ 100%-იანი საბაჟო იმის დაწესებას საბაჟო გადასახადების არამედ ევროპის ქვეყნებსაც მათ არ მოწონთ ეშინიათ ახლა გუშინ შოლცი საუბრობდა რომ გერმანიაში მეტალურგია 1-2-ად უნდა გავზარდოთ ექსპორტ-იმპორტის საკითხები იყო აქაც და აი მოასწავებს სწორედ ის შეხვედრა შოლცის და მაკრონის იწყებენ ფიქრს როგორ გაუმკლავდნენ ტრამპის აი ამ მოწადინებას ექსპანსიონისტურ ჰეგემონურ დღის წესრიგზე. თქვენ როგორ ფიქრობთ, ისინი რა მდგომარეობაში აღმოჩნდებიან და გავითვალისწინოთ ისიც რომ გერმანიაში 23 თებერვალს არჩევნებია, აი ზუსტად ერთ თვეში. არავინ არის ისე ვინ მოვა ხელისუფლებაში
მაქსიმალურად ცდილობენ ახლა შოლცის თამასა აწიონ მერცთან კოალიციაში რომ შემოვიდეს ალის ვაიდელს ყველანაირად ცდილობენ რომ ბორბლებში ჯოხები გაუჭხირონ სარა ვაგენკნეხტს უბრალოდ თვითონვე ახლა არ უღიარებია, მაგრამ საკმარისი ელექტორალური მხარდაჭერა არ აქვს, ან ცოტა გაწილებულია თავის შესაძლებლობებში. და ისედაც მისი ვაიდელთან კოალიციაში შესვლას ბევრს არაფერს არ მისცემს AfD-ს. და თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ აი ამ ვითარებაში, რაც ახლა გერმანიაში და გერმანიის შემდეგ რიგში დგება თავად საფრანგეთი. მიუხედავად იმისა, რომ არაერთხელ ახლა ბოლო პერიოდამდე პრემიერ-მინისტრიც ძლივს დაამტკიცეს თანამდებობაზე, მარინ ლე-პენი ემუქრებოდა მაკრონს, რომ რა 2027 წელი აი ხვალზე გვიწყებთ უკვე შენს მოშორებას პრეზიდენტის ავარძლიდან. მაგრამ რიგში არის, ასე ვთქვათ, მაკრონი თავის ამ ლიბერალური შეხედულებებით. როგორ გაუმკლავდებიან ამ ტრამპის ინტერესებს იყოს თავისი დღის წესრიგით. არავინ არ თქვას, რომ მხოლოდ ეს ტრადიციები და კონსერვატიზმი ეს არის მხოლოდ ტრამპი ახლა რეალურად ცდილობს შეცვალოს ის მორჩილებაში მყოფი ევროპელი პოლიტიკოსები, ვინც იყვნენ ბაიდენთან ასეთ მდგომარეობაში და ახლა სურს აი ამ соусით კონსერვატიული ტრადიციული მოიყვანოს თავისი, ანუ მისადმი დამჯერი პოლიტიკოსები ამ ევროპულ ქვეყნებში, ხელისუფლებაში. და როგორ ფიქრობთ, აი გამოუვათ ახლა ეს შოლც და მაკრონს და ევროპის ამ მთელ რიგ ქვეყნებს, რომლებიც ევროპის კონტინენტზე უმრავლესობაში არიან ევროკავშირში. შოლცის და მაკრონის მდგომარეობა ძალიან მძიმეა, იმიტომ რომ შევხედავთ, რომ ტრამპთან როგორც თქვენ აღნიშნეთ, სხვა ლიდერები უფრო ახლოს არიან, ვიდრე შოლცის და მაკრონის ტიპის ლიდერები, უფრო ლიბერალური გაიდის ლიდერები არიან ესენი. ამას წინათ გაიმართა ერთობლივი პოდკასტი ილონ მასკსა და ვაიდელის, რომელიც არის დემონსტრირება იმისა, რომ შეერთებული შტატების ადმინისტრაციაში მყოფი ადამიანი, გავლენიანი ფიგურა დღეს უკვე ამერიკის პოლიტიკაში, ილონ მასკი მხარს უჭერს AfD-ს, გერმანიის აი ამ პარტიას, ალტერნატიულ გერმანიას, ასე ქვია, ხო? და არა შოლცს. თქვენ აღწერეთ სიტუაცია, როცა ჩვენ ვხედავთ წინააღმდეგობების მთელ კვანძს. ძალიან რთულია. ეს წინააღმდეგობები მრავალმხრივია. და ისეთი კვანძია, რომლის ასე ვთქვათ, გამოსწორება ძალიან ძნელია. ევროპა კრიზისულ მდგომარეობას თავს ვერ დააღწევს, თუ არ მოხდა მათი კონსოლიდაცია ისევ იმ იდეის გარშემო, რომ ევროკავშირმა საკუთარი გზა იპოვოს ეკონომიკური განვითარების და მიხედოს თავის სუვერენიტეტს, რომელიც ასე თუ ისე მას ჰქონდა იმ ეპოქაში სოციალისტური ბანაკის პირობებში, როცა სოციალისტური ბანაკი არსებობდა, ასე თუ ისე ჰქონდა. თუმცა მაშინაც შეერთებული შტატების გავლენის ქვეშ იყო საერთო ჯამში. მაგრამ ჩვენ შედარებაც შეუძლებელია იმ ლიდერებსა და დაუშვათ დღევანდელ ლიდერებს შორის. დაუშვათ ფრანსუა მიტერანს როგორ უნდა შევადაროთ დღევანდელი მაკრონი, აი ეს ლიდერი საფრანგეთის. ფრანსუა მიტერანი ძალიან შორტჭრეტელი კაცი იყო, მოწინააღმდეგეებსაც კი პატივს სცემდა. ის იყენებდა წინააღმდეგობას შეერთებულ შტატებსა და საბჭოთა კავშირის შორის. ესენი არ იყენებენ ამ წინააღმდეგობას, რომელიც არსებობს რუსეთსა, ჩინეთს ერთი მხრივ და შეერთებულ შტატებს შორის მეორე ვერც იყენებენ, არ არიან ძლიერი. არ არის გერმანიაში და საფრანგეთში ისეთი პოლიტიკური ვითარება სამწუხაროდ, რომ საფრანგეთმა და გერმანიამ თავისი დამოუკიდებელი პოლიტიკა გაატაროს, რომელიც საბოლოო ჯამში დაიცავს მის ეკონომიკას და იმ საზოგადოებას, რა საზოგადოებაც იქმნებოდა ბოლო 50 თუ 80 წლის მანძილზე მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გერმანიასა და საფრანგეთში. ძიმე მდგომარეობა. ახლა მეორე მხრივ დაუშვათ ვაიდელსა და
ილონ მასკს შორის გამოიკვეთა მეგობრული ურთიერთობები, ხო? კავშირი და პარტნიორული ურთიერთობები, მაგრამ ვაიდელის პარტიის ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი არის რუსეთთან ურთიერთობების გამოსწორება, რომ გერმანიამ ისე მიიღოს იაფი გაზი და იაფი გაზის ენერგო პოლიტიკა შეცვალოს, მათ შორის მწვანე პოლიტიკაზე თქვას უარი და ხელი შეუწყოს გერმანიის ეკონომიკის კრიზისიდან გამოსვლას. ეს შეერთებული შტატების სტრატეგიულ მიზანთან, რა თქმა უნდა, არ მოდის შესაბამისობაში. იმიტომ რომ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, შეერთებული შტატების ინტერესებში შედის, რომ ის იყოს დომინანტი სახელმწიფო, დომინანტი ეკონომიკა ყველა დანარჩენის მიმართ. კრიზისი ისეთი ღრმა არის, რომ შეერთებული შტატები მართლა ვერ შეინარჩუნებს დომინანტის მდგომარეობას, თუ არ გააგრძელა ასეთი აგრესიული პოლიტიკა ყველას მიმართ. მათ შორის გერმანიის მიმართ, მათ შორის საფრანგეთის მიმართ. უკრაინის ომის მიზეზიც ერთ-ერთი მიზეზიც ეს არის, რომ შეწყდეს, შესუსტდეს, დაინგრეს კავშირი რუსეთსა და ევროპას შორის, რუსეთსა და გერმანიას შორის, ეს ეკონომიკური კავშირები, რომელიც ხელს უწყობდა გერმანიის ეკონომიკას და კონკურენტუნარიანს ხდიდა მას. დაინგრეს კავშირები ევროკავშირსა და ჩინეთს შორის. გერმანიასა და ჩინეთს შორის და ასე შემდეგ. კი, და გერმანიაში იმაზეც იყო საუბარი, რომ მოდით აუგრძელოთ რუს დიპლომატებს გერმანიაში შემოსვლის უფლება წავართვათ, ანუ ვიზები არ მივცეთ. უკვე ამასაც განიხილავენ. ანუ ღრმა კრიზისში შედის საერთოდ რუსეთისა და აი ამ კოლექტიური დასავლეთის ურთიერთობასაც ვერ უწოდებ, ანუ პრინციპში აი საომარ მდგომარეობაში არიან და ისევ და ისევ რომ მიუბრუნდეთ ამ ტრამპის გადაწყვეტილებებს. კიდევ ერთი საინტერესო მომენტია, მთელი სამი თვით შეაჩერა ყოველგვარი დახმარების გაგზავნა იმ ფონდებისადმი, რომლებიც აი სწორედ ეს ლიბერალურ პოლიტიკას, ადვოკატირებას უწევენ. აქ საუბარია ისევ მოწყვლადი ჯგუფების, LGBT-ს, თუნდაც საქართველოში რამდენი ფონდი ვიცით, რომელიც აი ამ დღის წესრიგს იზიარებდა, ამ LGBT-ების ადვოკატირებით იყო დაკავებული და კი მთავარი ტრამპმა მოაწერა ხელი განკარგულებას, რომ აიკრძალოს სიტყვა გენდერი. სიტყვა გენდერის ნაცვლად უნდა იყოს მინიშნება სიტყვა სქესი, რომელიც, ინგლისურად ვიცით როგორ ჟღერს, შესაძლოა ჩვენთან რაღაც ვულგარული აღქმა იყოს ამ სიტყვის, მაგრამ ცნობილია როგორ არის თქვა თარგმანში ეს სიტყვა სქესი. და საქართველოში დღემდე მუნიციპალიტეტების დონეზე არის საბჭოები, სწორედ რომელიც ითვალისწინებდა აი ამ ინსტრუქციას და დღის წესრიგს, რაც გულისხმობდა აი ამ გენდერული საკითხების განხილვას. აი ახლა რო შეხვიდეთ, მაგალითად, დუშეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოში დღეს შეიკრიბა გენდერული საბჭო. პირობითად ხო, აი რომ ჩაგუგლოთ ახლა, ამოაგდებს ასეთ რამეს. დუშეთში. თქვა, თუნდაც ხო. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ასეთი რამე. ეს არა მარტო დუშეთში, საქართველოს ყველა მეტნაკლებად მსხვილ ქალაქებსა თუ დავებში, სადაც საკრებულო მუშაობს, იქ აქვთ ეს ეგრეთ წოდებული გენდერული საბჭოები. წარმოგიდგენიათ ხომ, რა მარაზმთან გვაქვს საქმე. ხო და ესეც კიდე ადასტურებდა, რომ საქართველო პირდაპირ იყო ჩამოკიდებული ბაიდენის ადმინისტრაციის ინსტრუქციებზე. ხო სირცხვილია უბრალოდ ეს თავმოყვარე ნაციის თავმოყვარე ერის პირობებში უნდა ხდებოდეს ესეთი რამე? ეს ქართული ოცნება მას ხელს უწყობდა თავიდან. და მე იმედი მაქვს, რომ ჩემს ამ ნათქვამს ახლა ისმენენ. არ ვიცი ვინ, მაგრამ ვინც პასუხისგებელი პირები არიან ამაზე. ანუ პრეზიდენტ ტრამპის ადმინისტრაციასთან დაგეგმილია ურთიერთობის, ანუ მოთხოვნა და იმედი არის, რომ სუფთა ფურცლიდან დაიწყება ურთიერთობა. პრეზიდენტი ტრამპი აწერს თავის ლამას ხელმოწერას, ისეთი შრიფტი აქვს, მსხვილი ამ მარკერით საკმაოდ ისე ეტყობა ხაზვაში კარგად მეცადინეობდა და აუქმებს ამ სიტყვა
გენდერს არ გამოიყენოთო სქესი ეხლა სქესობრივი საბჭოების შეკრება იქნება საქართველოში აი ხო ხვდებით რასთან რა დონემდე მდაბიო პროვინციული მიდგომა იყო აქ ჩვენთან ესეთი ბრმა მორჩილება ძალიან მაინტერესებს როდის ვიხილავ აი ეგრეთ წოდებულ ნიუს რომ ასეთი საბჭოები საკრებულოში უქმდება თუ ჩვენ ქალთა უფლებებთან დაკავშირებით და არ ხან ქალთა უფლებების საბჭოები რა პრობლემაა და 8 მარტის 8 აღდგეს როგორც ოფიციალური დღე ამას მივესალმებით მაგრამ ეს არის ისეთი გადახრები რომელიც მოგიტანა ნეოლიბერალურმა იდეოლოგიამ ესეც კაპიტალიზმის იდეოლოგია და ნეოლიბერალური იდეოლოგია ასე თუ ისე მისი ეპოქა წარსულს ბარდება რა თქმა უნდა შესაბამისი ღონისძიებები აქ უნდა გავატაროთ საქართველოში და ქართული ოცნება მე მგონია რომ ამას გააკეთებს მაგრამ საერთოდ ეს მეორე მესამე მეხუთე ხარისხოვანი საკითხია ეს არის იდეოლოგიის სფერო და სინამდვილეში ამ იდეოლოგიური ტერმინოლოგიური ცვლილებები იდეოლოგიური ცვლილებები ემსახურება იმას რომ ახალი პოლიტიკა გატარდებს სოფლიოში ახალი პოლიტიკა კი ეს არის ის რომ ერთიანი ეკონომიკური ნეოლიბერალური სისტემა დაიშალა იმიტომ რომ ამ სისტემის ფარგლებში შეერთებული შტატების ეკონომიკა ვერ ვითარდებოდა და კრიზისულ მდგომარეობას მიადგა ვერ ვითარდებოდა ევროპის ეკონომიკა ეს იყო მთავარი მიზეზი იმისა რომ დაიშალა ერთიანი ნეოლიბერალური ეს ეკონომიკური სისტემა და შესაბამისად მისი უზრუნველყოფი და მისი ხელშემწყობი იდეოლოგიური და სულიერი ხარეც კრიზისია და ისიც წარსულს ბარდება. ჩვენ ხომ ხედავთ რომ შეერთებული შტატები აშკარად გადავიდა პროტექციონისტულ პოლიტიკაზე, ეკონომიკურ პოლიტიკაზე. რის იცავს შიდა ბაზარს, ის იცავს საკუთარ, ესე იგი, უხეშად პირდაპირ საკუთარ ეკონომიკურ ინტერესებს, არ ერიდება ტარიფების ომს, გამოუცხადა ტარიფების ომი თითქმის ყველას, არა მხოლოდ ჩინეთს, არამედ ევროპის ქვეყნებს, რუსეთს გასაგებია, გამოუცხადა ირანს და ამ ქვეყნებს ყველას და თავის პარტნიორ ქვეყნებსაც. ტარიფების ომი გამოცხადებული აქვს უფრო ადრე მან ჩაძირა ასე თუ ისე ყოველ შემთხვევაში პერსპექტივების ეკონომიკური განვითარების პერსპექტივები ძალიან შეუმცირა თავის პარტნიორს იაპონიას. ჩვენ ვხედავთ ფრაგმენტაციას ეკონომიკური ერთიანი ეკონომიკური სისტემისა და ამის გამოხატულებაა ესეც, რომ ტრამპმა აი ამ ხელმოწერებით და ამ განკარგულებებით ფაქტიურად წერტილი დაუსვა ლიბერალურ იდეოლოგიას და ლიბერალურ აი ამ პროპაგანდას. და რა თქმა უნდა საქართველოში ეს რაც შეიძლება ჩქარა უნდა გატარდეს და ამით ისარგებლოს უნდა ქართულმა ოცნებამ. მე დაუბრუნდები რუსეთის საკითხს, ერთ სიტყვით პროგნოზი ასეთია, არ არის მოსალოდნელი. რუსეთსა და შეერთებულ შტატებს შორის, რუსეთსა და დასავლეთს შორის ურთიერთობების შერბილება. აქედან გამომდინარე, რუსეთი აუცილებლად იზრუნებს ჩანს რომ რუსეთს არ მოწონს ის პესკოვმა თქვა რომ ჩვენ ყურადღებით ვსწავლობთ ყველა, ვაანალიზებთ ყველა განცხადებას ტრამპისას და მისი ადმინისტრაციისას. აშკარა და იგრძნობა რომ მათ არ მოწონთ ის, რასაც ტრამპი ამბობს ან მისი მწრის ან გარემოცვის ხალხი. ანუ ეს რუსეთის ინტერესებში არ შედის. ის რუსეთი არ წავა იმ პირობებზე, რა პირობებსაც თავაზობს შეერთებული შტატები უკრაინის ომის თან არ დაგვავიწყდეს რომ რუსეთს სანქციების მოხსნას მე მგონი არც თავაზობს. სრულ მოხსნას ყოველ შემთხვევაში არ თავაზობს. აი ეკონომიკურ აი ინტეგრაციას არ თავაზობს. არ თავაზობს იმას, რომ გაზი გაიყიდება ევროპაში ისე როგორც იყიდებოდა 2022 წლამდე. არ თავაზობს ამას. მაშინ რუსეთი ამაზე არ წავა, რა თქმა უნდა არ წავა და ის ურთიერთობები თუ ასეთი გამწვავებული დარჩა და უფრო გამწვავდება, ეს იმას ნიშნავს, რომ რუსეთის ყურადღების ქვეშ მოექცევა უფრო მეტი, უფრო
დიდი ძლიერი ყურადღების ქვეშ მოექცევა პოსტსაბჭოთა სივრცე და მის სამეზობლო პოლიტიკაში ჩვენ ვნახავთ უფრო კონკრეტულ გადაწყვეტილებებს შეიძლება უფრო ხისტიც გახდეს. ხისტიც გახდეს, ხო, ასე რომ ჩვენ მზად უნდა ვიყოთ ამისთვის, მით უმეტეს რომ ჩვენ ეს გვაწყობს. ქართული ოცნება უნდა იყოს ამისთვის მზად. ჩვენ ეს გვაწყობს, ახლა ძალიან კარგი ვითარება იქნება საქართველოს გარშემო ამ თვალსაზრისით. ჩვენ ვხედავთ აფხაზეთში რა ხდება. როგორი დაპირისპირებულია აფხაზური საზოგადოება შიგნით რა დაპირისპირებები არსებობს. ჩვენ ვხედავთ აფხაზურ-რუსულ ურთიერთობებში როგორი სიძნელეებია. ჩვენ ვხედავთ რომ საქართველოს მიმართ ყურადღება გაძლიერდა რუსეთის უმაღლესი პოლიტიკური ხელმძღვანელობის მხრიდან და დათბა კიდევაც ეს ურთიერთობები და ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ეს მდგომარეობა არა აფხაზების წინააღმდეგ, არამედ იმისათვის რომ ჩვენ ვიცხოვრობთ ერთიან სივრცეში, რომ ჩვენ გადავწყვიტოთ საქართველოს წინაშე არსებული ძალიან დიდი პრობლემები, პირველ რიგში იძულებით გადადგებული პირთა პრობლემები. და ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ეს გავაკეთოთ. ჩვენ აფხაზებს ქართულ მხარეს შეუძლია ისეთ რამე შეესთავაზოს აფხაზურ მხარეს, ოსურ მხარეს. ძალიან ბევრი რამ ჰუმანიტარული, ეკონომიკური თვალსაზრისით, რომელზეც ისინი აუცილებლად წამოვლენ. და ეს მდგომარეობა ჩვენ უნდა გამოვიყენოთ რუსეთთან. რუსეთს ჭირდება დღეს საქართველოს. არასოდეს ისე არ ჭირდებოდა რუსეთს საქართველოს, ალბათ ბოლო რა ვიცი 100 წლის მანძილზე როგორც ახლა. იმიტომ ხო არა რომ სომხეთთან დაეძაბა ურთიერთობა. საერთოდ დაეძაბა უკრაინასთან ომი. იქ რუსეთს ძალიან ისეთი ურთიერთობები აქვს, ძნელი ურთიერთობები ესეთი სხვა ქვეყნებთან. ყაზახეთთან არა აქვს ისეთი ურთიერთობები, დაუშვათ პარტნიორული შეიძლება იყოს, მაგრამ ნამდვილად ვერ უწოდებთ ამ ურთიერთობებს ძმურ მეგობრულ ურთიერთობებს. წინამდებობებია სხვა ქვეყნებთან ესეთის პარლებში, სომხეთთან. სომხეთი და რუსეთი უკვე ეს შეიძლება ითქვას, რომ პარტნიორები კი არ არიან, არამედ მოწინააღმდეგეები არიან. აზერბაიჯანი და რუსეთს შორის არის, რა თქმა უნდა, ასე თუ ისე კარგი ურთიერთობები, მაგრამ ამას ჩვენ სამოკავშირო ურთიერთობებს ვერ ვუწოდებთ. თუნდაც ეს ბოლო განცხადება ალიევის თვითმფრინავის ჩამოვარდნის გამო საკმაოდ მწვავედ აღიქვეს რუსეთში, მერე გამოქვეყნდა ეს შავი ყუთების სტენოგრამები, თურმე იმ პილოტებს თავად მიუღიათ გადაწყვეტილება, რომ წასულიყვნენ აქტაუს მიმართულებით და არა გროზნოში ან ნალჩიკში, როგორც ალიევმა გვახსოვს ჩვენ თითისქნევით უთხრა ბოდიში მოიხადეთ თქვენი. ასეც რო ყოფილიყო ალიევ შეეძლო უფრო რბილად მოქცეულიყო, რა თქმა უნდა ბოდიში მოეთხოვა რუსეთისგან, მაგრამ ესეთ დიპლომატიურ ფარგლებში. ესეც ერთ-ერთი მანიშნებელი იმისა, რომ სამოკავშირო ურთიერთობები ნამდვილად არ აქვს რუსეთს აზერბაიჯანთან. ალიევს ესმის, რომ თუ კი რუსეთმა უკრაინაში საბოლოოდ გაიმარჯვა და პოლონეთის პრემიერი ტუსკი ამბობს უკვე ამას, რომ უკრაინა ვერ მოიგებს რუსეთთან, ანუ გამორიცხულია ეს შესაძლებლობა. არ მოხდება ისე რომ რუსეთ მოიგოს ოღონდ სრულად ასე თქვა, ეს რაც ნიშნავს რომ ვერ მოიგებს და ალიევი მოდით თქვათ რომ საკმაოდ გამჭრიახი და ჭკვიანი კაცია, თუნდაც იმ თვალსაზრისით მან კარგად იცის რუსეთი, რომ გიმო აქვს დამთავრებული. და შესაბამისად მამამისიც ვიცით რა თანამდებობებზე იყო, ანუ სპეცსამსახურების და უშიშროების ხაზით იყო. საკმაოდ მაღალჩინოსანი იყო მაშინ გეიდარ ალიევი, ჯერ კიდე საბჭოთა დროს და იცის რუსეთის ძალა, რომელიც ამ რთული ვითარებიდან გამომდინარე ახლა რუსეთი ბოლომდე და ვერ იყენებს და არ იყენებს რაღაც გარემოებების და გამო. თქვენ თქვით აი სწორედ პოსტსაბჭოთა სივრცეში, მაგრამ ალიევს უნდა რომ იმოქმედოს დასწრებაზე, რომ მაქსიმალურად ეს დივიდენდები და ეს ბონუსები შემოიკრიბოს აზერბაიჯანით, იმიტომ რომ ამით კიდევ უფრო მეტად გაიხანგძლივებს, ახლა თუ შვილია შეიძლება შვილიშვილზეც გადავიდეს ეს მართლობა, ხო, აღმოსავლური ქვეყანა, ასე რომ ამაში პრობლემას ვერ ხედავენ. და ამიტომაც აი უნდა რომ მოასწროს ბევრი რაღაც მოაგვაროს. შეიძლება ეს მომენტიც არის. რა თქმა უნდა და მე იმის თქვა მინდოდა რომ საქართველოს ეს მდგომარეობა უნდა გამოიყენოს. კარგი გაგებით. ჩვენ უნდა გადავდგათ ნაბიჯები, რა თქმა უნდა ჩვენი ინტერესები გვაქვს რუსეთთან ურთიერთობების აღდგენის გზაზე
საქართველოს თავის ინტერესები გააჩნია, ეგრეთ წოდებული წითელი ხაზები გააჩნია, ამ ინტერესების ამ წითელი ხაზების დაცვით, პრინციპული დაცვით ჩვენ უნდა აღვადგინოთ რუსულ მხარესთან ნორმალური ურთიერთობები და ეს ჩვენ ძალიან ბევრ დივიდენდს მოგვიტანს. დივიდენდს მარტო ალიევი არ ეძებს, ჩვენს უნდა ვეძებოთ. ჩვენ მოგვიტანს დივიდენდებს ძალიან რამოდენიმე მიმართულებით. ეს არის ერთიანი უშიშროების სისტემა, საქართველოს შიდა პოლიტიკური ვითარების დასტაბილურება, ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება შეიძლება მივახციოთ იმას, რომ თევნილების თემასაც. დიახ, ენერგომატარებლების იაფად მოწოდებასაც, იმპორტსაც შეიძლება მივახციოთ, მივახცევთ აუცილებლად ჩვენი პროდუქციის რუსეთის ბაზარზე უფრო ხელსაყრელი პირობებში გაყიდვის პირობებს და რა თქმა უნდა დევნილების გზები რომ გაიხსნება ეს უპირობოდ ეს ფაქტია, ეს მოხდება. სხვა საკითხია ეს თვითონ კომუნიკაციები აუცილებლად უნდა გაიხსნას აფხაზეთისა და ცხინვალის მიმართულებით, მაგრამ ამ კომუნიკაციების გახსნასაც რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან არა, უნდა მოხდეს ჩვენი გარკვეული ინტერესების დაცვა, პირველ რიგში ეს შეეხება იძულებით გადაადგილებულ პირებს და აფხაზეთისა და ცხინვალის ქართულ მოსახლეობას. გალის მოსახლეობა ძალიან დაჩაგრულია აფხაზეთში. მეორე ხარისხოვანი მოსახლეობა ფაქტიურად ქართული მოსახლეობა გალში, ოჩამჩირეში და სადაც არიან. ეს არ მოწონთ რუსებსაც. ძალიანაც კარგი რო არ მოწონთ, ეს მდგომარეობა უნდა შეიცვალოს ეს. არ მინდა ახლა შედარებებს წავიდე, პირად საუბრებში ჩვენ ვიცით რა, რასაც ვადარებთ ამ მდგომარეობას, რაც არის აფხაზეთში. ანუ რუსებს არ მოწონთ აფხაზებისგან. ვიცი, ხო, კი ბატონო. ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ეს. მადლობა თემურ გადაცემაში სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მე ტელემაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი გახდათ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის გენერალური მდივანი თემურ ფიფია. შევხვდებით უკვე ხვალ 16 საათზე. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობთ.